ბათუმის შოთა-რუსთაველი სახელმწიფო უნივერსიტეტში სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. საქართველო-თურქეთი წარსული და თანამედროვეობა თემაზე სასაუბროდ სამი ქვეყნის პროფესორები აბალ სურგულაძის აუდიტორიაში შეიკრიბნენ. ოსმალთის მართველობის სისტემა სამხრეთ-დასავლეთ საქართველოში, თურქეთის ლაზების, ქართულ ეროვნული იდენტობის პრობლემები, საქართველო-თურქეთის ურთიერთობის ზოგიერთი საკითხი თურქულ ისტორიოგრაფიაში, თურქული დიასპორა ბათუმში. ეს ის საკითხებია, რომლებზეც ქართველმა, თურქმა და მაკედონელმა პროფესორებმა ისაუბრეს. ისტორიკოსებმა სულ 17 მოხსენება წაიკითხეს სამეცნიერო კონფერენცია ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიის, არქეოლოგიის და ეთნოლოგიის დეპარტამენტისა და უნივერსიტეტის სამეცნიერო ბიბლიოთეკის ორგანიზებით გაიმართა. დღევანდელი ჩვენი კონფერენცია ეძღვნება საქართველო-თურქეთის ურთიერთობას. ეს ურთიერთობა საუკუნეების განმავლობაში ხშირად არც თუ ისე სასიამოვნო იყო, არის დღესაც ისეთი საკითხები, რომელიც ცოტა გადაწყვეტას მოითხოვს და ქართველი ერის ძარისხებას მოითხოვს, მაგრამ სინამდვილეში კი საქართველო-თურქეთთან უნდა ქონდეს ასეთი არის ამ კონფერენციის პათოსი, კეთილმეზობლური, კეთილმეგობრული ურთიერთობა. ეს კონფერენცია მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ძველსა და თანამედროვე ისტორიას შორის პარალელის გავლების საშუალება გვეძლევა. ჩემი თემა ოსმალეთის მართველობისას ბალკანეთის მდგომარეობას ეხება. საინტერესო თემაა. მე მოუყევი, როგორი იყო 1800-იანი წლების აღმოსავლეთის კრიზისი. ვესაუბრი კოლეგებს პირველი მსოფლიო ომის შედეგებზე ბალკანეთთან მიმართებაში.